არა სამთავრობო ორგანიზაცია, სამოქალაქო ინიციატივის ცენტრმა ამხანაგობათა ასოციაციის ქვეპროგრამის ფარგლებში სამუშაო შეხვედრა ჩაატარა. შეხვედრაზე განხილულ იქნა პროექტი ამხანაგობა და ინიციატივა, სადაც ასოციაციის წევრებმა საუკეთესო ამხანაგობის გამოვლენის შესახებ კონკურსის დებულებაზე იმსჯელეს. ცენტრის თავმჯდომარის თქმით, საუკეთესო ამხანაგობის და ბინების გამოვლენის შემთხვევაში ადგილობრივი თვითმმართველი ორგანოს მიერ წახალისებულ უნდა იქნეს ინიციატივები ბინათ მესაკუთრეების და ცალკეული მოქალაქეების სტიმულირებისთვის, რაც დადებითად აისახება ქალაქის იერსახის შეცვლაზე. დღეს მრავალბინიანი სახლების ამხანაგობათ ასოციაციის წევრებს ჰქონდა სამუშაო შეხვედრა და განიხილებოდა კონკურსის დებულების პროექტი, რომელიც ითვალისწინებს საუკეთესო ამხანაგობების, საუკეთესო ბინების გამოვლენას და რომელიც ჩვენს მიერ უნდა იქნეს დაყენებული ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოების წინაშე და გსურს, რომ ადგილობრივი ჩვენი მუნიციპალიტეტის მიერ წახალისებული იყოს ამხანაგობათა მუშაობა, წახალისებული იყოს ინიციატივები და ჩვენი საზოგადოების ჩართულობას ხელი შეეწყოს ჩვენი ქალაქის იერსახის გაუმჯობესებაში. აღნიშნულ პროექტში სასურველია ჩაერთვნენ ახალგაზრდები, განაცხადა ამხანაგობათა ასოციაციის დამფუძნებელმა. ელგუჯა ხარატიშვილის განმარტებით, ეს სამომავლო საქმეა, რაც ქალაქის წინსვლასთან არის დაკავშირებული. ახალგაზრდები ამ პროექტში წარმოდგენილი ვიყავით, ცოტა უფრო ნაკლები მასშტაბით, მაგრამ ახლა მინდა რომ ჩაერთონ სტაბონის მასშტაბით და შემდეგ აბსოლუტურად საქართველოს მასშტაბით ახალგაზრდები ამ პროექტში, იმიტომ რომ ეს სამომავლო საქმე არის, რომ შემდეგ გამოადგება ჩვენს მომავალთაობებს და უფრო დიდი დაინტერესებას პოვებს ახალგაზრდებში, იმიტომ რომ ჩვენი ზესტაფონის და ჩვენი ქალაქის იერსახეს შეცვლა და წინსვლა, მე მგონი, ჩვენთვის უფრო კარგია და დამოკიდებულია ჩვენზე, პირველ რიგში ახალგაზრდებზე. ჩვენი საქმე უნდა გავაკეთოთ, ჩვენი წვლილი უნდა შევიტანოთ, რომ ჩვენი ქალაქი, ასე ვთქვათ, სხვა ქალაქებს დაეწიოს და წავიდეს მათთან ერთად და განვითარდეს. ამხანაგობათა ასოციაცია გასული წლის ივლისში დაარსდა. ამ დრომდე მან უკვე რამდენიმე პროექტი განახორციელა. სამოქალაქო ინიციატივის ცენტრის თავმჯდომარის განცხადებით, კონკურსი ყოველწლიურად ჩატარდება. კონკურსი გვინდა რომ იყოს ყოველწლიური და შესაბამისად ყოველწლიურად გამოვლინდეს საუკეთესო ამხანაგობები, რომელიც გამარჯვების შედეგად გარკვეული ფულადი პრიზებით იქნება ან დაჯილდოებული და წინასწარ წარდგენილი პირობების შესაბამისად გამოიყენებენ შემდგომში ამ თანხებს. ამით გგონია, რომ სერიოზული სტიმული უნდა მიეცეს ცალკეულ მოქალაქეებს, ბინათ მესაკუთრეებს, იმისთვის, რომ მათ მეტი ინიციატივა გამოიჩინონ, მეტად მიხედონ თავიანთი ბინებს, სადარბაზოებს.